ცხოვრება ხოხში და შეწყვეტილი სოციალური დახმარება. თიანეთის რაიონის სოფელ მამადაანებში მცხოვრებს 79 წლის ეკა მამადაშვილს სოციალური დახმარება ერთი წლის წინ მხოლოდ იმ მიზეზით შეუწყვიტეს, რომ მას ძროხა და რამდენიმე ქათა მეტავს. მარტოხელა მოხუცი პატარა ხოხში ცხოვრობს, რომელსაც იატაკიც კი არ აქვს. უკიდურეს სიღარიბეში მყოფი ეკა მამადაშვილი ყვება, რომ უამინდობისას მისი ხოხი იტბორება და წყლის გადანა დამოუკიდებლად უწევს. რატომ არ გეძლევენ დახმარებას? ვერ დავდივარ, რომ წავიდე, ვიკითხო, როგორ არის, რა არის. ვერ დავდივარ, კანა დავდივარ. აი ზედ ბეჩობაში ვარ. მაშა, მისაზე თანწალი რო იწიმემ ხომ წყალი შემამივარდება ხომ შილვა ეგ. აი დადგება ესეთი უბე მერე ჯამით ვიღემ გამაკ ბედრით კალზე და ისე ორი დიდი წყალი მოვარდება ხომ ეგ ზაზედა და